Adigenis municipalitetis sopel moheshi gacherilma khanzarma, shavadzebi, shvitsuliani, ojakhi usakhkaro da ulukmaboro datova. Khanzarma ganadgura 27 mskhvilpe kharkosani pirutqi, shinauri prinveli, momaragebuli mosavali da sameurneo teknika. Ojakhis tsevrebi datsvas mezoblis tsqalobit gadaurchnen. Gvian movedi sakhshi 12 saatse, daglilma da davtsekita sazineblat. Da mezobel magir gadamagebina rom tsesxli gigidiao da mis shemdeg amoviqane ojakhis tsevrebi. A es iqo a es territoria, am territoriaze iqo boseli, anu khis boseli mkonda. Nu sadats meba sakovneli da daiqo mtlianat sakovnelis boselis tivats ravits. Mere bosklidan gadavida sakhts tsetsxli. Shavadzebis sakhts tsetsxli daakhloebit ghamis 2 nakhvarze gauchnda. Tsetsxmodebuli sakhildan mezoblebam mkholot ojakhis tsevrebis gamoqana moastres. Rogorc adgilobriobi amboben randomime tsutitats rom dagvianebodat mat gadarchenas vegar shezlebdnen. Rom gamovedi qirodi patri rom archanda, anu vitsodi rom zinareebi iqnen da ojakhis qola tsevri tsevrs ezina. Nu gzashi momovalma davreke 112-ze. ამის შემდეგ მოვედი პირველი ბოსელთან საქონელის გადასარჩენად, იმიტომ რომ ერთი მორბოტაზე დამხრიდან და საწოლო თახებთან ახლოს იყო და ვიცოდი ის გააღვიძებ და მძინარებს, მაგრამ ცეცხლი იყო უკვე მოდებული ბოსლის მხარეს და ვეღარ შევძელით ახლოს მისვლა. ცეცხლში იყო გახვეული მთლიანად, კიბე ცეცხლში იყო, ძვიოდა ზემოდან უკვე ისა და ბავშვების ოთახი ალბათ ბედისწერა ის იყო ისეთი იყო, რომ ცოტა იქ უფრო არ იყო ცეცხლი და ისინი გადმოვიყვანით. დღეს მაგას ერთი ლუკმა პური რომ ქონდა, ერთი საინი აღარ აქვს. ამდენი საქონლის პატრონი საერთოდ პროლეტარია. შემთხვევის ადგილზე ნახევარ საათში მივიდა ადიგენის სახანძრო სამაშველო სამსახური. მეხანძრები ხანძარს 6 საათის განმავლობაში აქრობდნენ. ადგილზე დილამდე იმყოფებოდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა და პოლიცია. თვითონ ხის შენობა იყო ერთ ხის, მეორე ხის და რო ავედით ორივე იწოდა. კრიშა ჩავარდნილი იყო. შველა აღარ რო აღარ შეიძლებოდა ისეთი სიტუაცია დაგხვდა. ზედაპირული განგარიშებით შავაძეების ზარალი 100000 ლარს აღწევს. ოჯახს ამ ეტაპზე არსაც ასასვლელი არ აქვს. ადიგენის ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ მათ მხოლოდ საშენი მასალებით დახმარება შეუძლიათ. ძალიან ცუდი მდგომარეობა არის შემაძრწუნებელი. რაც შეეხება ჩვენი მხრიდან დახმარებას, მაქსიმალურად დავეხმარებით, რის შესაძლებლობას ჩვენ გვაქვს. აქვს სოცპაკეტში სამშენებლო მასალები. აიტულეს შესაბამისი კომისია და მაქსიმალურად დაეწევა ოჯახს დახმარება. რამდენად ეყოფა მხოლოდ საშენი მასალა უსახსრო დარჩენილ ოჯახს და მოასწრებენ თუ არა ზამთრამდე დარჩენილ ორთოში სახლის აშენება ძნელი სათქმელია. ღიაცის ქვეშ დარჩენილი შავაძეები თავს დროებით მეზობელთან შეაფარებენ. უსახკაროდ დარჩენილ ხუთშვილიან ოჯახს დღეს დილით საკვებით და ტანსაცმელიც მეზობლებმა მისცეს.